პირველ რიგში დიდი მადლობა მხარდა ჭერისთვის და დიდი მადლობა სულ ზოგადად ჩვენ საზოგადოების წარმომადგენლებს მხარდა ჭერისთვის. უნდა ითქვას, რომ ჩვენ ფერეს პერიოდი ვაკურდებით გამოძიების პროცესს და გარკვეულად ჩანს, რომ გამოძიების ინტერესის საგანი არის ერთის მხრივ ნარიმან ნარიმანოვისთან დაკავშირებული საკითხები, ასევე დავით გარეჯთან დაკავშირებით მიმდინარე პროცესები და ასევე ის შოვინისტური ტალღა, რომელიც სხვადასხვა ультраკონსერვატული ჯგუფების მიერ იყო ორგანიზებული პანდემიის დროს მარნეულის და ბოლისის ჩაკეტვასთან დაკავშირებით. უნდა ითქვას, რომ გამოძიების დაწყება საქმედარო ფიქრობ იმ თავითა პრობლემური იყო, იმიტომ რომ ნამდვილად ჩანდა შოვინისტური მოსაზრებები, ეთნოცენტრისტული მოსაზრებები, მაგრამ ჩემი დაკვირვებით დანაშაულის ნიშნებს აჭკარად არ ქონდა სახეზე, მათ შორის კონსერვატული ჯგუფების მხრიდან. ამიტომ პირველ ჩვენი მოსაზრებით ამ გამოძიების მიზანი იყო პრევენციული ეფექტის მოხდენა იყო, თუმცა ერთი შედეგი ამ გამოძიების შედეგი იყო ადგილობრივი სამხალხო აქტივისტების მიერ ბოლო წლებში დაწყებული ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული პროცესების შეფერხება. ხო, ჩვენ ხედავთ სულად უნიკალურ ისტორიულ პროცესს საქართველოს აზერბაიჯანულ თემში, როდესაც ახალგაზრდა აქტივისტები ცდილობენ თვითორგანიზებას, სოლიდარობის გამოცდილებების შექმნას, სრულფასოვანი და თანასწორი მოქალაქეობის მოთხოვნას და ამასთან დაკავშირებული სხვადასხვა უფლებების და შესაძლებლობების. ისინი მათ შორის აკრიტიკებენ სახელმწიფო პოლიტიკას, ინტეგრაციის მიმართულების განათლების პოლიტიკური მონაწილეობის და ასე შემდეგ. და ბუნებრივია, რომ მათში, როდესაც ამ პროცესებში მათი კრიტიკული მოსაზრებები გახდა გარკვეულწილად გამოკითხვის საგანი გამოძიების ფარგლებში, ამან შეიძლება გამყინავი ეფექტი იქონიოს, ხო? იმიტომ რომ თქვა ეს პროცესიც არაგამჭვირვალეთ მიდის სუსტან დაკავშირებით გარკვეული შეჩების სხვა საზოგადოებაში არსებობს, იმიტომ რომ როგორც წესი ის ძალიან ძიმე და ისეთი რთულ დანაშაულებშია ჩართული. თამთა თქვენ არ შეგიძლიათ გვითხრათ დეტალები, რა თქმა უნდა, საქმის დეტალები, თუ კონკრეტულად კითხვები რას შეეხება, ასე ვთქვათ, როგორც აქტივისტების გამოკითხვა, ასევე თქვენ შემთხვევაშიც, თუმცა საინტერესოა ზოგადად ფონი და კონტექსტი, როგორც აქტივისტებთან მიმდინარე გამოკითხვის პროცესების, ასევე თქვენ შემთხვევაშიც როგორი იყო ზოგადად გამოკითხვის პროცესი, ფონი და ასე შემდეგ. ისეთ რამ ჩემს მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ ეს გამოკითხვის პროცესი არსებითად მშვიდობიანად, კონსტრუქციულად, ძალიან დელეკატურად და პატივისცემით წარიმართა, ნამდვილად არ მაქვს რაღაცა უკმაყოფილება ან პრეტენზია ამ პროცესის მიმართ. თუმცა მთლიანობაში ჩემი კრიტიკა გამოძიების პროცესის მიმართ ისევ პოლიტიკურია. ვფიქრობ, რომ მათ შორის ნარიმან ნარიმანოვის ძეგლი მოითხოვდა პოლიტიკური ორგანოების მხრიდან რეაგირებას, დემოკრატიული სადისკუსიო პლატფორმების შექმნას და ამგვარად ამ საკითხის გადაწყვეტას. ეს არ შეიძლებოდა რაღაცა გამოძიების საგანი გამხდარიყო, ხო? და ახაც ჩანს, რომ ხედავთ, როგორც კი რაღაცა პრობლემა იჩნება ამ რეგიონებში, სუსის შემოდის და არა თქვა პოლიტიკური ორგანოები, ბიძა შერიგების სამინისტრო, ან თვითმართველობა, ან თქვა სხვა თავრობის ადმინისტრაცია, ხო, დიდი ადმინისტრაციების სფეროში ხავთ მათ წარმოადგენები, ხო? ამდენად ეს სიმპტომატურადაც აჩვენებს, რომ იმ საკითხებს, ხო, რომელიც აშკარად არ შეიძლება დანაშაულის ნიშნებს შემოდის სუსი გამოძიებით და ხდება პირების გამოკითხვა და იქ თვითონ გამოძიების პროცესში რაც პრობლემური იყო, ისევ და ისევ ეს იყო მოსაზრებების კრიტიკული აზრის, ხო, რა გამოხატვის თავისუფლების გადამოწმება თუ შემოწმება გამოძიების ფარგლებში, ხო? რაც რა თქმა უნდა, რომ პრობლემა ხა შეიძლება ამას ამასებრივი შედეგი არ მოყვეს, მაგრამ როცა შენი განცხადება ან მოსაზრება საერთოდ არ შეიცავს რაიმე პრობლემას, ხო? არც დანაშაულის ნიშნებს, არ არის ტრული, შურის გამოყენებელი, დისკრიმინაციული და უბრალოდ არის რაღაცა პოზიციების დაფიქსირება გამოძიების ფარგლებში ამ მოსაზრებების შემოწმება აქტივისტების თქვა ამ რაოდენობით დაბარება. ცხადია, რომ უკვე არის პრობლემა და კიდევ ერთხელ ამბობ, მას არის ესეთი გამყინავი ეფექტი შეიძლება ქონდეს. თამთა, საინტერესოა, თქვენ განცხადებაში ქონდა დაფიქსირებული იმის შესახებ, რომ სუსიცილობს ორგანიზაციულ საკითხში, თქვენი ორგანიზაციის საქმიანობაში, შინაარსში რაღაც ტიპის გავლენის მოხდენას ან თუნდაც მეტი ინფორმაციის მოპოვებას. აი ამ მიმართულებით კითხვებში თუ იგრძნობოდა ის, რომ სუსიცი საინტერესო იყო თქვენი აქტივობები, თქვენი ორგანიზაციის დიდი მიზნები და ასე შემდეგ, საინტერესოა ხედავდით თუ არა რაიმე ტიპის მინიშნებებს აი ამ საკითხთან დაკავშირებით.
ესეც ჩვენი შიში ნამდვილად იყო ახალგაზრდებით, იმიტომ რომ ჩვენ ამ პროცესებთან მიმართებით რაიმე უშუალო წყარო, ინფორმაციის უშუალო წყარო, ხო, რაიმე კონკრეტული ფაქტობრივი გარემოების წყარო, რომელიც შეიძლება დანაშაულს უკავშირდებოდეს, ბუნებრივია რომ არ ვიყავით, ამიტომაც ქონდა ეჭები რომ გამოკითხვა სწორედ ჩვენს საჯარო პოზიციებს, კრიტიკას და მოსაზრებას ზოგადად საქმიანობაში შეიძლება უკავშირდებოდეს. ვერ ვიტყვი რომ ამ საქმიანობის ესეთი რაღაც აგრესიული ან ნეგატიური შემოწმების ნიშნები დავინახე ამ პროცესში, თუმცა თავქმოდ ძირითადი კითხვები სწორედ ჩვენს საჯარო მოსაზრებებს და გამოხატვას უკავშირდებოდა. და კიდევ ერთხელ მომეწონა ეს არ მარტო ჩვენს მიმართ, არამედ სხვა აქტივისტების მიმართაც, ხო, სრულიად ეს ნორმალური კანონთარგმნებში გამოხატული მოსაზრებების კიდევ ერთხელ გადამოწვევის და მასთან დაკავშირებით კითხვის დასმის ასეთი ძალიან საკითხი იყო, რომელიც მგონია პრობლემა და ის გამოხატვის თავისუფლების თქვათ მაღალი სტანდარტების დაცვასთან გარკვეულწილად წინააღმდეგობაში მოდის. მე არ მაქვს მოლოდინი რომ ამ გამოძიებას თან არსებითად შეიძლება მძიმე შედეგები ან რაიმე სამართლებრივი შედეგები მოყვეს. მე მგონია რომ ეს უფრო მეტად იყო პრევენციული ნაბიჯი, მაგრამ საქმე სამაშია რომ სახელმწიფო მეტყვის პრევენციული მიზნები ასე ესმის, ხო? ანუ თქვა ფასად იმისა რომ ამ საკითხზე გარკვე დისკუსიები ყოფილიყო, ან მაგალითად იგივე სახელმწიფო საფრთხეების სამსახურის ანალიტიკურ სამსახურებს მიმშავეთ და თქვა შეეფასებინა ზოგადად ამ პროცესების დინამიკა. ან ნაცვლად იმისა რომ თქვა სახელმწიფო კიდათ ამ ультраკონსერვატული ჯგუფებთან მიმართებით ზოგადად მას გამოყვების და თქვა პრევენციის რაიმე პოლიტიკა ქონდეს, ხო, უფრო თამთა შეჯამების სახითაც რო გითხოთ, ჩვენ რა თქმა უნდა სხვა კითხვების ფარგლებში ერთგვარად დაიწყეთ საუბარი შესაძლო მიზნების შესახებ, თუ რა შეიძლება ამოძრავებდეს სულს, როდესაც აქტივისტებს იბარებს მსგავს გამოკითხვაზე, როგორ შეიძლება აისახოს ეს აქტივისტების ყოველდღიურ ცხოვრებაზე და რა მიზნებზე შეიძლება გავიდეს, ასე ვთქვათ, ამ ხერხებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ერთგვარად რო შევაჯამოთ საკითხი. ანუ ჩემთვის მთავარი რისკი ეს არის სწორედ აქტივისტების ასოცირების რისკი, ხო, იმიტომ რომ როცა შენ ბედავ ჩვენს თემში, რეგიონში, ეს ამოღებას პრობლემების მიმართ და ამ დროს შეიძლება შენ კატეგორია გამოძიების ისე საინტერესო პერსონა გახდე, გამოკითხვის მონაწილე გახდე, ბუნებრივია რომ შეიძლება კატეგორია სხვა აქტივისტების და სხვა ახალგაზრდების მხრიდან, თქვა იგივე ის არჩევა, ხო, და აქტიურ დემოკრატიულ პროცესში მონაწილეობა შეიძლება შეასრულოს. ანუ პირველ საფრთხეს ბუნებრივია რომ ამას ხედავ. თან ეს კიდევ ერთხელ იმხედავს ამ პროცესში, სადაც შეიძლება ნიშნები ასკარა დაარჩანდა, რატომაც ეს პროცესი გახდა გამოძიებისაგანი და საერთოდ გაუჩინარდნენ ამ პრობლემთან დაკავშირებით პოლიტიკური ორგანოები. ხო, მათ შორის ვთქვათ, სამხედრო კრუკა რამდენიმე კვირა ადგილობრივ ხელისუფლებას და მათ შორის არამილი რაიმე განცხადებას არ აკეთებს, ხო? ეს კიდევ ერთხელ ჩვენთვის პრობლემურად აჩვენებს უმცირესობების პოლიტიკაში, ანუ სახელმწიფოების პერსპექტივების და შესაბამისი ინსტიტუციების დომინირებას და რომ ასე ვთქვათ, ლიდერობა და სტრატეგიული მართვა, ვთქვათ, უმცირესობებთან დაკავშირებული საკითხების არსებითად გადაბარებულია სუსტზე და არა მაგალითად შერიგების სამინისტროზე ან სხვა რელევანტურ პოლიტიკურ ორგანოზე. მე ხლა ამ გამოძიების, ეს გამოძიება უკვე დაიწყო, როგორც დაიწყო, პრობლემურია, მაგრამ დაიწყო. ეხლა რაც ფუნდამენტური მნიშვნელობა მიგონია, ეს არის, რომ შერიგების სამინისტრომ და მთავრობის ადმინისტრაციამ უნდა შექმნან ძალიან ვიდეოულად საკონსულტაციო, სადისკუსიო პლატფორმები ახალგაზრდა აქტივისტებთან სხვადასხვა არადომინანტული ბიუროკრატიული თემებიდან, რეგიონებიდან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას პოლიტიკური არხები და პლატფორმები ამ უკმაყოფილებების და საჭიროებების გასაზიარებლად. თამთა, მადლობა. ეს შეუქცევადი პროცესია, უბრალოდ ამის თამინდა. დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანად ცდილობს ხედავთ იმ პოლიტიკურ ცნობიერებას, რომელშიც რეგიონებში ადამიანებს, აქტივისტებს აქვს და პოლიტიკურ ელიტას აქვს. ჩვენ მათ შორის უცირესობების აქტივისტები თავს განიხილავენ როგორც საქართველოს მოქალაქეები და ისე ითხოვენ იგივე უფლებებს, რესურსებს და მიდგომებს, რომელიც ზოგადად, ხო, სხვა დომინანტური ჯგუფების მიმართ შეიძლება არსებობდეს. ამიტომ ეს პროცესი არის შემოწმებადი, პროცესი არის ისტორიული
და უნდა გაიაბრეს სახელმწიფო ინსტიტუტებმა და პოლიტიკურმა ელიტებმა, რომ მათ პოლიტიკური სივრცეები და საჯარო სივრცეები უნდა გახსნან მათ შორის სამთა დეციდენტ და რელიგიური ინტერესების წარმომადგენლებისთვის და თქვა ეს პოლიტიკის პროცესები უფრო ინკლუზიური სამართლიანი გახდეს. Тамта, მადლობა საუბრისთვის. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებთ თამთა მიქელაძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის დირექტორია.